პოეტი კახა გორგაძე და წიწკნული სამშობლო. უძინ, როცა საქართველოს ოსმალს პარსი მტვრობდა, როცა მტრისგან იავარქნილს ჭრილობებიც ბევრი ჰქონდა, როცა სნეულს ბრძოლით დაღლილს ხორცი ძვამდე სქის ტკიოდა, ნაიარევს ხანკი დაჭრილს სისხლი მკერდიდან სდიოდა. ამ დროს ლოცვით თანადგომით ერეოდნენ მტერთა ძალებს, აჩერებდნენ დიად ზვირთებს, აოგნებდნენ მტერთა ჯარებს. ყმაწვილებიც კი ომობდნენ, დედა ცრემლით შიშით კრთოდა, მოხუც დედებს აობლებდნენ, შვილის ჯავრი გულში ჰქონდათ, სულში თრთოდა, გული კრთოდა, ერი შველა ღმერთს შესთხოვდა, ერისადმი სიყვარული სამარემდე თან მიქონდათ. წინ უსწრებდა შიშს და თრთოლვას, მამულისთვის ინტერესი, ერთიანი ძალით ძმობით ბრძოლობდნენ და არვინ თრთოდა. სიმამაცე თავდადება რაინდობა იყო ერში, ქვეყნის წიაღს მის ლამაზ სულს ეტრფოდნენ და არვინ სტმობდა. ერთი ლტოლვა და მიზანი იყო მკერდში, ერში, ბერში, სამოთხე და სურნელება მამულისა, სულს ათრობდა. გმირად იქცა თვით დემეტრე, მეფე ჩვენი, თანაც დიდი. მონღოლთა ბრბო შეეწირა წინ დაუდგა ურდოს ჯარებს, თავი დადო, არ შეშინდა და დაარქვეს მას რაინდი. არ დაგმო მან ერი თვისი, არ ჩაუგდო ხელთ ჯალათებს. გავიხსენოთ უნდა ცოტნე ერისთავი თანდიადი. ქართველ ტყვეებს სული მისცა, ჩააკითხა მათ ანისში. ბრმომ შიშველი მზეს დაუგდო, თუმცა მაინც იყო მშვიდი, აოხრებდნენ საქართველოს, გახვეული ჰყავდათ ნისლში. მარაბდის მერც კვლავ ატყვია სისხლის ცხრა ძმის ვაჟკაცისა, ერთი ძალით თავგანწირვით რომ ეკვეთნენ მტრებს უშიშრად. იყო ბნელი სისხლის გუბე, დრტვინვა იყო თვით ზეცისაც, მტრებს გასაქანს არ აძლევდნენ ხალხთა წარყვნა არ ეღირსათ. რუსთაველი და ხარჭაშნული, თვით დავითი ჯანდიელიც აღესრულნენ ბრძოლის ველზე, თან ატყვიათ სისხლი მკერდზე. ლომ გმირივით დაიღუპნენ თვით 300 არაგველნიც. მტერმა მუდამ ბევრი იყო, მოდიოდნენ ასნი ერთზე, თუმცა ძმობით, თანადგომით უძლეველი იყო ერი. რჯული ჰქონდათ, ლოცულობდნენ ღმერთით იყვნენ ბედნიერნი. განამ გზავსი სიმამაცით თავდადებით ცნობდნენ სხვა ერს. სამშობლოსთვის მოკვდინება ჰქონდა გულშიერსა და ბერს. იყო მსხვერპლი, თუმცა გმირიც, სიმამაცეც იყო ბევრი. მოსინჯეს და ვერ დაძლიეს, ვერ უყვეს ჩვენ დიად გენს, ვერ წაბირცეს სული ქართლის. თუმცა ირგვლივ იდგა გუბე, მაგრამ თითქოს უცაბედად ბედი სხვა მხრივ დატრიალდა. დაიბადნენ უმალ მხსნელნი, თვალწინ დროშა აპრიალდა. აპრიალდა, აშრიალდა და გაცოცხლდა ერთხმად ერი, ლიას და მგზავს მგოსნები საქართველო გახდა ბედი. გახდა ბედი, თუმც შვილებმა მთლად არიეს ყველაფერი, მოკლეს ბრძენი ილიაც და ამით წახდა სულ მთლად ერი. ერთ დროს მთელი, ერთ დროს ბრძენი, ეხლა ვხედავ გატიალდა. ერი ერთ დროს წილხვდომილი დაზუსტად და დაჩიალდა. ნახეთ როგორ დაიწიწკნა, ერი როგორ გაიყიდა, გაიყიდა, გაიცვითა, ერთ დროს მთელი დაიფლითა. უფალმაც კი გოლგოთამდე დღემდე ჩვენთვის ჯვარი ზიდა, გულს ატკივდა, სულს ატკივდა, ცრემლიც ვიგრძეთ რომ დამცვივდა. შევიგრძენი მე სამშობლო, სისხლში, სულში კვლავ ამტკივდა, ალბათ მე ვერ ვიმამაცე ჩემი თავი რომ დაგჭირდა. ბევრი შვილი შენს კალთებში გამოზრდილი კვლავ განგიდგა. მთლად დამძიმდა შენ ტვირთს გოლგოთამდე ვინღას ზიდავს. ჯვრის მტვირთველიც აღარ არის კვლავ ობლობის დრო დაგვიდგა. უფალსაც ხომ მიეშველდნენ, როცა ჯვარი მხრებით ზიდა, ერთად დგომით.. მტკიცე ძმობით შევძლებთ მხოლოდ უღლის სიტყვას. ირგვლივ ვამჩნევ, დაგვდევს ლანდი, ილიასი, აკაკისი, დემეტრესი და ცოტნესი და 300 არაკვერის. დაგვდევს ჩრდილი ერეკლესი, თან ჩაგვესმის ხმები მისი. ასე წამხდარს და დაწიწკნულს ცრემლით ფოთლით კვლავ მოგველის. კვლავ მოგველის, თუმცა ირგვლივ ერის მტვრობა კვლავ თარეშობს. სიყვარული თავდადება ბევრში ვეღარ ვერ გაეჟმობს. პოეტი კახა გორგაძე, 2020 წელი.